ბრიტანელები სანაძლეოს მოყვარულები არიან. გამონაკლისი არც ამჟამინდელი არჩევნებია. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ საპარლამენტო არჩევნების შედეგების გამოცნობას ყველაზე თამამი ანალიტიკოსებიც კი ერიდებიან, არჩევნებამდე დარჩენილ დროში უკვე ათეულობით სანაძლეო დაიდო. ბუკმეიკერული ოფისების მფლობელები კრიზისს არ უჩივიან. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაციის მეპატრონის განცხადებით, წლევანდელი ფსონების მოცულობა მთელს ბრიტანეთში 25 მილიონ გირვანქა სტერლინგს შეადგენს. ჩემს ოფისში ბოლო დღეებში ნამდვილი ბუმი შეიმჩნევა. ძირითადად ფსონები ეგრეთ წოდებულ ჩამოკიდებულ პარლამენტზე კეთდება. რიგითი ბრიტანელების აზრით ბრძოლა ნამდვილად ძიმე იქნება. ის, ვინც ადრე ლეიბორისტებს აძლევდა ხმას, ახლა უპირატესობას კონსერვატორებს ანიჭებს. თუმცა არიან ისეთებიც, ვინც გორდონ ბრაუნის კანდიდატურას უალტერნატივოს უწოდებს. საერთო ეროვნული გაზეთები ტრადიციულად არჩევნების ინდიკატორებად ითვლება, რომლებიც თავისი პარტიის ერთგულნი არიან. თუმცა ამჯერად გარდიანმა უარი თქვა ლეიბორის პრემიერ-მინისტრზე.